Ana Țitlidze, staționarci gadaiqvane 12 dghiani shimshiloba ekimebis dashinebuli rekomendatsii saputzvelze opozitsionerma deputatma Tsotakhnis cin shetsqita. Ekimebi mis otakhs ukve vegar tovebden jamtelobis dgomareoba ukidureset damdzimda. Sidzululi da angarishzoreba unda dasruldes, Misha unda gadarches da itsotskhos ambobs shimshilobis shetsqotis shemdeg deputati. Aghmochta rom Țitlidze Salome Zurabishvilitanas khonda dges audientsia. Mariam Chikovani guertseba pirdapir etershi parlamentidan, shenoba ekimebtan ertad deputatma ukve datova. Mariam როგორი ახლა მისი მდგომარეობა? Ana Țitlidze, chimshilobis shetsqotis shesakheb ganzkhadeba Tsotakhnis cin briefingze gavrtsela, man es gadatsqotileba ekimebis dajinebuli motkhovnit, motkhovnis gamo miigo, mogexsenebat rom bodghebis gamaobashi medikosebi saobrobden imaze rom deputatis mdgomareoba mkvetrad damdzimda, is 12 dghis gamaobashi shimshilobda da am periodchi man moiklo 5 kilo da sheadgenda bolos 39 kilograms, aseve saobrobden medikosebits imazets rom Ana Țitlidze უკვე უჭირდა წყლის მიღება და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა იყო უკიდურესად მძიმე. Ანა Წიხლიძემ დღეს განაცხადა, რომ მას არ ჰქონდა რეალურად იმის იმედი, რომ მისი პროტესტი გამოიღებდა რაიმე შედეგს, თუმცა მიუხედავად ამისა, ეს იყო მისი სამოქალაქო პოზიცია და მას შემდეგ, რაც გაივლის რეაბილიტაციას, აუცილებლად დაუბრუნდება პოლიტიკურ ასპარეზს. Moșim și de pacientis, anitifizis și mșilobis metforme de dres. Pacientis și antelobis comore pare stupidure să zime. Misis ca ulis masaris, criticul dabali, asebi dabalia, arterul este naivistă, glucozis naționale trebuie. Ce se va misa? Calbatoni ani, dres, aveți și mșilobis și ori categorul potrivit. Ის გადაყავს სტაციონარში, მისი ზოგადი მდგომარეობის გათვალისწინებით, სამედიცინო პერსონალის აქტიური მეთვალყურეობის ქვეშ. Მე რა თქმა უნდა არ მქონდა პირველივე დღიდან იმის, ვთქვათ, რომ ეს ჰუმანიზმისგან დაცლილი ხელისუფლება რამეს იზამდა და ჩემს მოთხოვნებს შეასრულებდა. Ეს იყო ჩემი პროტესტი იმ სიძულვილზე და იმ ბოღმაზე, რომლითაც ცდილობს ხელისუფლება, რომ ამ 10 წლის განმავლობაში კვებოს და იმ სიძულვილის მორევში, რაშიც გვითხრევენ, ვერ გადარჩება ვერავი. ვითვალისწინებ ექიმების რეკომენდაციას და ვწყვეტ შიმშილობას. Მე დარწმუნებული ვარ, არ დამჭირდება დიდი დრო რეაბილიტაციისთვის. Დღევანდელ ბრიფინგზე ჩვენ შევეტყვეთ ასევე ისიც, რომ ანა Წიტლიძე შეხვდა საერთაშორისო თანამეგობრობის წარმომადგენლებს და ასევე შეხვდა პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილსაც. ჩვენი ინფორმაციით ეს შეხვედრა პრეზიდენტთან მოხდა დღეს პარლამენტს გარეთ. გარდა ამისა, ანა Წიტლიძემ დღეს ასევე მიმართა მიხელ სააკაშვილს და მას ბრძოლისკენ მოუწოდა. Მქონდა კომუნიკაცია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. Მე მქონდა შესაძლებლობა შეხვედროდი საქართველოს პრეზიდენტს. Ველაპარაკა მასთან და მე მინდა მადლობა უთხრა მას ამ შესაძლებლობისთვის. ჩემი მთავარი სათქმელი იყო და არის ერთი, რომ ჩვენ უნდა ვაშენოთ უფრო მეტი ხიდები და არა პირიქით. იმიტომ რომ სიძულვილი არ არის ის, რაც ამ ქვეყანას წაიყვანს ევროპული მომავლისკენ. Და აქედან ვეტყვი მიშას, რომ აუცილებლად უნდა იცოცხლო მიშა. Unda იცოცხლო, არა მხოლოდ იმ 600.000 ამორჩევლის გამო. Unda იცოცხლო, მათ შორის იმ ადამიანების გამო, ვისაც დღეს ეს ხელისუფლება კვებავს სისხლით, რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში დასრულდეს პოლიტიკური ანგარიშსწორება. 12 დღიანი შიმშილობის შემდეგ ანა Წიტლიძემ დღეს უკვე დატოვა საკანონმდებლო ორგანო, ის სასწრაფო დახმარების მანქანით გადაიყვანეს საკანონმდებლო ორგანოდან და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დეპუტატი მკურნალობას კლინიკა ნიუ ჰოსპიტალში განაგრძობს.